მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეს ახალი მერი ხავს. სულ რამდენიმე საათია, რაც ვლადიმერ ზედმინიძე უფლებამოსილების შესრულებას შეუდგა და დღეს ის ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ბატონო ვლადიმერ, გილოცავთ ამ დღეს წარმატებებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს მოიცალეთ, რომ ჩვენს შეკითხვებს უპასუხოთ. თუმცა ვიდრე მე და თქვენ საუბარს დავიწყებდეთ, მინდა მაყურებელთან ერთად და მსმენელთან ერთად თქვენი და თქვენი კოლეგების პირველი კომენტარები ვნახოთ და მოვისმინოთ ერთად. ლავ დაუბრუნდი სახელმწიფო საქმეს 11 წლის შემდგომ. ემოცია არის დიდი. მითუმეტეს სასიამოვნოა ის, რომ დღეს ნათლობა მოხდა ჩემი სამოქალაქო საქმიანობაში. ახლა მიმდინარეობს ფაქტიურად ბიუჯეტის დამტკიცება. და იმ ბიუჯეტისში ჩვენ უნდა განვიხილოთ ბევრი ისეთი საკითხი, რომელიც საჭირო როტოა ჩვენი ქალაქისათვის. არის ძალიან ბევრი პრობლემები. პირველი ჩემი შეხვედრა იქნება ჩემს იმ სამუშაო ოთახში და იმ გარემოს დანახვა. რამდენივე წიგნს დავუმატებ თუ შეიძლება ჩემსას. შესაბამისად აუცილებლად დამჭირდება ქალაქის რუკა. ბატონო ილია. აი, ადამიანებისთან ერთადაც მოიწესმე ძირითადად ყველა საკითხების გადაწყვეტა. და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ ილია ხაში დამიდგა. რაც შეეხება ვიცემერის პოზიციას, აქ არსებითი მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს პოზიციას. მთავარია საშუალება მოგვეცეს ვაკეთოთ ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვანი საქმე. ახალ მერს ქალაქში გამოწვევები იქნება ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ბევრი რიგი პრობლემები დახვდა, ვერ მოასწარეთ გადაწყვეტა ამ პერიოდში. პირველ რიგში ეტყობა მოუწევს ყველა იმ მოქალაქეს დანაპირებზე გაცემის პასუხი და ამასთანავე რა თქმა უნდა ასრულება იმ დაპირებების, რაც იყო წინა საარჩევნოდ. რომ მე პირადად და მთლიანად საკრებულო დაუდგებით მხარში ყველა იმ საკითხის გადაწყვეტაში, რაც ჭირდება ქალაქს და არავითარ პრობლემებს არ შეუქმნით. კანონის ფარგლებში ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მისი საქმიანობა იყოს ნორმალური. როგორც ნახეთ, მერმა პირველი დღე მერიაში მუშაობის დაიწყო საკადრო ცვლილებით. მან გამოაცხადა, რომ ახალციხეში ვიცემერი იქნება ილია ზარდიაშვილი, რომელიც ამ დრომდე ასრულებდა ახალციხის მერის, იყო ახალციხის მერის მოვალეობის შემსრულებელი. ვინ იქნება შემდეგი, ბატონო ვლადიმერ, ვინც დაიკავებს პოზიციას? კანონმდებლობა საერთოდ ითვალისწინებს, რომ როდესაც მე რწმუნება მომეცა როგორც ქალაქის მერს, შესაბამისად 59 მუხლისა ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების კოდექსის და მიხედვით ყველა სამსახურის ხელმძღვანელი რა თქმა უნდა გადადგეს და ამის შემდგომ იწყება მათი შესაბამისად საქმიანობის წარმართვა. ეს უფლებამოსილება, რა თქმა უნდა, ეკისრება პირველ რიგში საკრებულოს დადგენილების საფუძველზე და როცა ჩამბარდება ეს რწმუნება, ამის შემდგომ მე უნდა შეუდგე შესაბამისად წარდგენას იმ სამსახურის ხელმძღვანელებისა და შესაბამისად ჩემი მოადგილებისა, რომლებიც უფლებამოსილების მინიჭების შემდგომ გააგრძელებენ თავის საქმიანობას ჩვენი მერის საერთო აი დიდ ამოცანების გასაჭრელად, რომელიც ჩვენს წინაშე დგას. საკადრო ცვლილებები იყო ის თემა, რაზეც თქვენ განაცხადეთ, რომ გარკვეულწილად ამ მიმართულებით დასმულმა შეკითხვამ პირველ ტურში გამარჯვება ვერ მოგიტანა. თუ ხეშად რომ ვთქვათ, თქვენ თქვით, რომ 753 თანამშრომელი ყავს მერიას და მათ უმრავლესობამ თქვენ მხარი არ დაგიჭირათ, იმიტომ რომ თუ თქვენ სიტყვებს დავესესხებით, თქვენ მათ ეგონეთ მგელი, ბუა და ფიქრობდნენ ისინი, რომ თქვენ აპირებდით მათ შეცვლა
მოძრაობს და ასე შემდეგ და ამიტომ თქვენ ფიქრობთ რომ მეორე ტურამდე იმის გაცხადება თუ რას აპირებთ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით არ იყო მართებული თუმცა თქვენ უკვე გაქვთ მერის უფლება მოსილება რომ გითხრათ უბრალოდ თუ სახელები და გვარებით არ იყვით თუ გეგმავთ საკადრო ცვლილებებს ზოგადად მერიაში რა თქმა უნდა აუცილებელიც იქნება და საჭიროც და არა იმიტომ რომ დაუშვათ ეს ჩემი ან მუქარა იყო პირველი ტურის დამთავრების შემდეგ არა ეს საერთო საქმისათვის საერთო ინტერესიდან გამომდინარე ქალაქის ცხოვრებისათვის აუცილებელი და რა ის რომ მე ჩემი მოისვლით მე იქ რაღაცა ისეთი რევოლუციური ცვლილებები უნდა ჩავატარო რომელიც ასე ვთქვათ რაღაცა დისონანს გამოიწვევს საერთოდ კადრებთან მიმართებაში არაგინც მე ამიტომ მამას სჭირდება დრო გარკვეულწილად შესწავლა ყველა საქმიანობისა მისადაგება იმ მომავალი ამოცანების რამდენად შეძლებენ ისინი რამდენად შეძლებენ იმას აკვირდებით უხეშად რომ ვთქვა და ამის შემდგომ ის გადაწყვეტილებას თუ უკვე რაღაცა გარკვეული უხეშად რომ ვთქვა მონახაზი უკვე გაქვთ თქვენ რა მიმართულებითაც ფიქრობთ რომ საკადრო ცვლილებები არის მოდი ჩვენ ასე შევთავაზოთ რომ მონახაზი არ არსებობს მონახაზი იქნება მხოლოდ მაშინ როდესაც წლის ბოლოა თითქმის დიახ წლის ბოლოს უკვე ყველას უნდა გქონდეს თავისი გაწეული მუშაობის შესახებ ანგარიში მე ამ ანგარიშ ჩავიბარე ანუ ამის მიხედვით ხო მწვანერებს რა თქმა უნდა ამის და მიხედვით და იმ შესაძლებლობები რომელიც ჩვენ გვექნება და ამოცანად გვაქვს დასახული რამდენად მათ შესწევთ უნდა რომ მომავალ შესაქმიანობა წარმართოს ამიტომ ჩვენ იქ არ უნდა გამოიწვიოთ რაღაცას კოლაფსი ეს უნდა იყოს იმ რეალობიდან გამომდინარე რაც ფაქტიურად აუცილებელია მუშაობის წარსამართავად. დიახ, ის რაც სამსახურის უფროსებს შეეხებათ, ისინი თავიანთ მიერ გაწეული სამუშაოს შესახებ ანგარიშს წარმოადგენენ, თუმცა ცოტა სხვა თემაა მერის მოადგილე. გასაგებია, რომ ილია ზარდაშვილი ვიცემერის პოზიციაზე, ანუ პირველი მოადგილის სხვანაირადაც რომ ვთქვა პოზიციაზე რჩება, თუმცა ყავს მერს მეორე მოადგილეც ზაზაგელაძე. რა შეიცვლება, მოკლედ, ზაზაგელაძე დარჩება ისევ თუ ასე უცბად მოდი ნუ გადავწყვიტავთ მე კიდევ გიმეორებ ჯერ მართაც 2 საათი გავიდა საზაგელაძე იქნება თუ სხვა თუ სხვა რა თქმა უნდა ეს გადასაწყვეტი საკითხია და შევთანხმდებით უახლოეს ხანში ამის შესახებ რა თქმა უნდა ერთ-ერთი პირველი თქვენ გაცნობები და ჩემს გადაწყვეტილებას კი ბატონო ბატონო ვლადიმერ ასევე ერთ-ერთი რაზეც თქვენ გააკეთეთ აქცენტი პირველივე კომენტარში მედიასთან იყო ბიუჯეტი ეს მართლაც მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რის მიხედვითაც იგეგმება მთელი წელი. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია. თქვენ როდესაც წინასაარჩევნო კამპანიას ახორციელებდით, ყოველთვის ამბობდით, რომ თქვენ უკვე დაწყებულ პროექტებზე მოგიწევდათ, ესე ვთქვათ, მერიაში მისვლა და დაწყებულის გაგრძელება მოგიწევდათ, თუმცა ახალი ბიუჯეტის პროექტზე მუშაობა ეს უკვე არის საშუალება, რომ რაღაცები თქვენი გეგმის მიხედვითაც განხორციელდეს მერიაში. სიახლე შევიტანოთ. დიახ, რა თქმა უნდა, ამას გულისხმობთ, ბუნებრივია. თქვენის გადმოგეგზავნებათ, როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ განაცხადა, საკრებულოს შენიშვნებით ძალიან მალე მიიღებთ თქვენ ამ დოკუმენტს. როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს რიგით პირველი პრიორიტეტი აი ამ დოკუმენტში? ძირითადი დოკუმენტი, რომელიც ჩვენ ახლა გადავაგზავნეთ კანონის შესაბამისად 15 ნოემბერს, ჩვენ 15 დეკემბრამდე ასევე გვაქვს დრო იმ შენიშვნების შესაბამისად ჩასწორების კი არა მარტო შესავლის და რის საშუალება გაგვაჩნია და რა თქმა უნდა იმ ახალი იდეებსაც შევეცდები რომ გავამდიდრო ჩვენი ბიუჯეტი და ის შესაძლებლობებიც გავითვალისწინო რომელიც ასე ვთქვათ ბიუჯეტი ითვალისწინებს და გაგვაჩნია მის საწრები და წარუდგინოთ ის რომ ბიუჯეტი ეს ის ძირითადი დოკუმენტია რომელმაც უნდა გვაჩვენოს გზები არსებული პრობლემების გადაჭრის. ეხლა ჩვენ გვესმის რომ შესაძლებლობებს იქით ვერ წავალთ, ანუ რაც თანხა არის მოცემული ბიუჯეტში, ამის იქით ვერ წავალთ, მაგრამ როგორ ფიქრობთ, მაინც რა არის აი ეს რიგით პირველი მნიშვნელოვანი, ან რას ფიქრობთ, რომ რა უნდა იყოს აუცილებლად ასახული ბიუჯეტში? სოციალური ფონი და სოციალური ფონი. ანუ სოციალური პროგრამები უნდა იყოს კარგად წარმოდგენილი, ცოტა უხეშად რომ ვთქვათ, ბიუჯეტში თქვენ ინფრასტრუქტურა ქალაქის
კიბატონო, ვიდრე ბიუჯეტზე ვსაუბრობთ, არ შემიძლია არ გკითხოთ, თუმცა კიდევ სხვა ბევრი უფრო ძირითად და მნიშვნელოვანი შეკითხვებიც გვაქვს. ერთ-ერთი გახმაურებული თემა, რომელზეც სამხრეთის კარიბჭე მუშაობს, ეს არის ყოფილი სკოლის შენობაში ვეტერანების ასე ვთქვათ შეჭრის საკითხი. აღარ მეს ბიუჯეტის ჭრილში მინდა გკითხოთ, ვეტერანების საქმეთა განყოფილების ხელმძღვანელი, მოკლედ ბატონი დავით ფეიქრიშვილი, სვამს შეკითხვას, რომ საერთოდ უნდა ჰქონდეს თუ არა მერიას რაიმე ინტერესი აქ საჯარო მოხელეების გადამზადების ცენტრთან დაკავშირებით და უნდა ღებულობდეს თუ არა საერთოდ მერია ამაში რაიმე ფინანსურ მონაწილეობას. დღეს ჩვენ უკვე ყოფილ მერის მოვალეობის ყოფილ შემსრულებელს სარდიაშვილს ვკითხეთ, არის თუ არა ბიუჯეტში თანხა გათვალისწინებული იმისთვის, რომ აი აქ მომავალში გაიხსნეს საჯარო მოხელეთა გადამზადების ცენტრი ადგილობრივი ბიუჯეტიდან და რადგან თქვენ ჯერ არ გაქვთ ეს საქმე შესწავლილი, მინდა გითხრათ, რომ აი აქ სწორედ იმ პირობით იგეგმებოდა საჯარო მოხელეთა ცენტრის გახსნა, რომ წილობრივ დაფინანსებაში უნდა შესულიყო ადგილობრივი თვითმმართველობა, თუმცა რაღაცნაირად ეს პროცესი ცოტა დროში გაიწელა. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ, უნდა იყოს თუ არა წილობრივი დაფინანსებისთვის ბუნებრივია გარკვეული თანხა ასახული ბიუჯეტში იმისთვის, რომ აი ამ შენობაში სამომავლოდ გაკეთდეს საჯარო მოხელეთა გადამზადების ცენტრი? ჩვენ როდესაც საერთოდ ქვეყნის პერსპექტივებზე საუბრობ და განვითარებაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ მარტო დღევანდელი დღით რომ ვიცხოვროთ, ცოტა ძნელი იქნება. ამიტომ ცოტა წინაც უნდა გავიხედოთ, რამდენად ამის შესაძლებლობები გაგვიჩნდება მომავალში და ეს პრობლემათ არ უნდა დაგვედგეს წინ. ამიტომ ყველანაირი ეს გადამზადების კურსები იქნება, სწავლების რაღაც სხვა მეთოდების შემოღება, ან რომელიმე უმაღლეს სასწავლების მეშვეობით კადრების მომზადება, შემზადება, ეს აუცილებელია. მაგრამ მე ახლა ზუსტად ვერ გეტყვით. აი თვითონ წილობრივი მონაწილეობას მერია ამ, ასე ვთქვათ, დაწესებულებასთან დაკავშირებით, რომელიც ჯერჯერობით ფაქტურად ქაღალდზე არსებობს. დიახ. მეტი არაფერი არ გააჩნია. რა მიზანი იყო, რა არის მასში ჩადებული, ეს ცოტა სხვა საკითხია. ამას მე შემიძლია რამდენიმე ხნის შემდგომ გითხრათ. რომ პროექტი როდესაც შეძგა ასეთი რაღაცა სასწავლების თუ კურსების გაკეთებისა, რა მიზანს ემსახურება ეგ? მე არ ვიცი ჯერ. ამიტომ რაიმე კატეგორიულად რომ უნდა იყოს თუ არ უნდა მონაწილეობდეს, ეს სხვა საკითხი. თუმცა იმ საკითხს სადავოდ არ ხდით თქვენ, რომ ქალაქს ნამდვილად სჭირდება მსგავსი ცენტრი? რა თქმა უნდა, ეს მარტო ქალაქის არ იქნება ეთქობა. რა კი ამდენა რაღაც თანხობრივ ურთიერთობებზეა საუბარი, დამირწმუნოთ, ეს მარტო ქალაქის არ იქნება. ეს ზოგადად შეიძლება რეგიონალური ცენტრისაც იქცეს. დიახ, აქ საუბარია, რომ ზოგადად აღმოსავლეთ საქართველოს ერთ-ერთი ცენტრი შეიძლება რომ იყოს. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, რაზეც პირველ კომენტარებშივე გაჟღერდა, იყო ეს, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე ელოდება თქვენს უკვე დანიშნას მერის პოზიციაზე. ალბათ მათ აქვთ დაგროვილი შეკითხვები, ალბათ აქვთ ძალიან ბევრი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც უნდათ რომ მოგმართონ. ძალიან საინტერესოა და ალბათ ძალიან ბევრს აინტერესებს მოქალაქეთა მიღების დღეები, როგორ გაიწერება, ეს იქნება დღის განმავლობაში რამდენიმე საათი, უშუალოდ დღეები დაეთმობა, ანუ თქვენი მუშაობის ფორმასთან დაკავშირებით რომ გითხრათ, ბატონო ვლადიმერ. ჩვენი პირველივე შეხვედრის დროს, როდესაც ჩვენ საუბრობდით, ჩემი მიზანი გეტყვით პირდაპირ, არის საზოგადოებასთან კავშირი. ის ჩემი ამომრჩეველი იყო თუ არ იყო, თუ მეწინააღმდეგებოდა, ჩემი თანამშრომელი იყო, რომელსაც მაინდამაინც არ ვეხატებოდი გუზეთ, არ უნდოდა ჩემის არ აღნიშნო, ის ყველა ჩემი და ყველას მერი ხარ და არა რომელღაცა ჯგუფის ან რომელიმე წარმომადგენლობის. როდესაც ასეთ თანამდებობაზე ადამიანი იმიშია, პირველ რიგში უნდა გაითვალისწინო, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობით უნდა გადაწყვიტო ყველა საკითხი. რა თქმა უნდა, არის ნიუანსები, რომელიც არ შეიძლება და არ განიხილო, მაგრამ არის საკითხი, როდესაც თუნდაც ქალაქის ინფრასტრუქტურულ განვითარებას ეხება, საზოგადოებისათვის თუ ის უცნობი იქნება ან მიუღებელი იქნება, იმას ხელს მოკიდებს ვინმე? საკუთარი თავის წინააღმდეგ ხო არ ემუშავება ადამიანი? როგორ ფიქრობთ, გეკნებათ რამდენიმე დღე კვირის განმავლობაში? მოქალაქეთან ურთიერთობის? დიახ, მოქალაქეთან მიღების დღეებს და საათებს როგორ განსაზღვრავთ? თვითონ კანონმდებლობას ბრწყინვალედ აქვს ეს განსაზღვრული.
ხეთქენ მე ნუ ჩავმართოთ მას კანონს ვახსენე და ბოლო მეტყვით ახლა არა კანონები თუ დავიხანხვანელოთ მითუმეტეს როცა სახელმწიფო სამსახურზე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების შესახებ კანონი ითვალისწინებს აბსოლუტურად ყველა საქმიანობას პირველში თუნდაც საზოგადოებრივი ჯგუფების შექმნა რაიონული ჯგუფების შექმნა დასახლებული პუნქტების მიხედვით ჯგუფების შექმნა სამკაციანი იქნება თუ ხუთკაციანი წარმომადგენლობა შეგერომ დაუშვათ გამოვიდეთ ქალაქის ერთ უბანში და დავიძახოთ ხალხს რომ ამა მოდით კრებას ვიწყებთ არა წარმომადგენლები იქნება თვითონ იმ უბანმა ირჩიოს ვისაც ისინი თვლიან საჭიროდ ვინც რაღაცის კი არა გამკეთებელი ანუ თქვენ ამ ჯგუფების შექმნას აუცილებლად აუცილებელია მაგის გარეშე ვერ მიმუშავებთ ძალიან გაგვიჭირდება საერთოდ მუშაობა აი მათთან ერთად უნდა დასახო გზა რა გავაკეთო პირველში მე მსგავს რამდენიმე წარმომადგენელი მერის წარმომადგენლები არიან ქალაქის უბნებზე ეს საკრებულოს ყავს თავისი დეპუტატები მე არ დეპუტატების წარმომადგენლები ძიახ იქ არის ეს არ კომისიებში ყავთ ასეთი გათვალისწინებული მაგრამ კანონმდებლობა თვითონ ითვალისწინებს ასეთი მუშაობის სტილს საზოგადოებასთან ურთიერთობის და რაც ეხება ახლა მოქალაქეების მიღებას მე გეტყვით რომ მე პირიქით გამეხარდება ძალიან მოქალაქეთან მუშაობა. იმიტომ ამის შესაძლებლობაც გამაჩნია. და თუ არსებითად, იცით, მოდი გულახდილებიც ვიყვეთ. ყველა საკეს ვერ გადავუწყვეთ. არადა ჩვენთან მოვა აუცილებლად ყველა ადამიანი, ნებისმიერი ადამიანს აქვს რაღაცა ამბიცია. ჯობია ხანდისხან იმ ამბიციებზე აუხსნა რომ ამის ან შესაძლებლობა არ არსებობს ან მისი ამბიცია ბევრ რაღაცებს მოკლებულია ინდივიდები ვართ რა ფასის მაგრამ ჯობია კარები ხურულ და კარების მიღმა კი არ დავტოვოთ მისი აზრი არამედ მოусმინოთ და პასუხი გავცეთ ამისათვის დღეც გვექნება საათებიც მექნება მე არ მიჩის მოქალაქებთან მუშაობა თუ საჭირო იქნება მე მოქალაქებთან თვითონ ბინაზე მივალ მათთან ოჯახში მივალ ეს ჩემი მუშაობის სტილი იყო ადრეც მე ამას იმიტომ გეუბნებით რომ პოლიციაში ესე ვერ იმუშავებდი ვერასდროს მე 36 წელი მიცრო ჩემი ახალციხე და საერთოდ რეგიონი არ ყოფილა შემთხვევა რომელზეც მე არ გავსულვარ არ ყოფილა ელემენტარულად ავტოავარია რომ ავტოავარი იყო პირველი მე მიდიოდი იმ შემთხვევაში. თქვენ ფიქრობთ რომ ეს გამოცდილება აი ამ პოზიციაზე ძალიან კარგად გამოგადგებათ მოკლედ. გამომადგათ საერთოდ მთელი ცხოვრების მანძილზე. და თუნდაც ის რომ დღეს მე დამდეს პატივი ჩემა რეგიონმა და რაიონმაც და ქალაქმაც რომ ქალაქის მერად ამირჩიეს. კი ბატონო, მოკლედ, როდესაც ქალაქის ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობთ, ბატონო ვლადიმერ და ასე შემდეგ, მინდა რომ ჩვენი ქალაქი იყოს უკეთესი, ქალაქის იერსახეა გარკვეულწილად საქალაქო ტრანსპორტიც. ამ თემაზე ჩვენს გვისაუბრია, ძალიან ბევრ კითხვაზე გაგიციათ პასუხი, ჩვენ ვიცით რომ მერია გეგმავს რომ შემოიყვანოს ახალი ან მეორადი ავტობუსები უკეთბილისთან, ამის შესახებ ვიცით, მაგრამ ეს ხვარ ამინდა გკითხოთ. მიმდინარე წლის ზაფხულში დემოკრატების ხალხთა კავშირის ახალგაზრდებმა საკრებულოს წევრებს, დეპუტატებს წარუდგინეს ინიციატივა, რომ გარკვეული პირობები შეიმუშავოს მერიამ და ამ პირობების მიხედვით გამოაცხადოს ტენდერი საქალაქო ტრანსპორტზე. Ну, ამ პირობების მიხედვით თუ შეირჩევა, ასე ვთქვათ, კონკურსში მონაწილე, ანუ ტენდერში მონაწილე, შემდგომ უკვე ექნება უკეთესი სერვისი ამ მიმართულებით. დღემდე როგორც ვთქვი, საკრებულოს შესაკითხი არ დასმულა, თუმცა მაინტერესებს თქვენი პოზიცია. თქვენ რას ფიქრობთ იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს მომსახურება საქალაქო ტრანსპორტით? ფიქრობთ, რომ რეალურად შესაძლებელია ამ მიმართულებით მუშაობა გარკვეული პირობების შემუშავება, რის მიხედვითაც შემდგომში გამოცხადდება ტენდერი და ქალაქს ეყოლება ექნება საქალაქო ტრანსპორტი. მე ვერ გავიგე თქვენი კითხვა, იცით რატომ ვის ეკუთვის ინიციატივაო? ესენი არიან ახალგაზრდები დემოკრატ მესხთა კავშირში, ახალგაზრდებმა წარუდგინეს საკრებულოს წევრებს, აი ბატონ მამუკას მიქელაძეს და ასე. რამდენი ხანია რაც წარუდგინეს? მიმდინარე წლის ზაფხულში წარუდგინეს, მაგრამ რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია ამ დრომდე ამისი ინიცირება საკრებულოში არის. ამიტომ მე შემეკითხებით ის რაც არ ვიცი. უბრალოდ მოსაზრება მინდა გკითხოთ ამაზე რაც. მოსაზრება რაც სანამ არ გავეცნობე. დიახ. ჩემს მოსაზრებას აზრი არ აქვს. ხომ შეიძლება უბწყინვალესი რაღაცა აქვთ ამ ყმაწვილებს წარდგენი და დარწმუნებული ვარ რომ კარგი იქნება. მაგრამ მოდით ნახოთ სხვების ინიციატივა. ანაკამდე პასუხი რატო არ მისცეს მე ვერ გეტყვით.
საინტერესოა ნამდვილად. მე არ ვიცი, ამიტომ რაც არ ვიცი, ვერ გეტყვით. Და მე რამდენიმე წუთის წინ გითხარი და როცა ჩვენ ამ საკითხების განხილვა გვექნება, მე მოხარული ვიქნები თუ ისინი ამ იმას წარმოადგენენ ნიკ და მე საქმეს ხურს ჩამაყენებდი. რაზეა საუბარი და რატომაც არა. Შეიძლება მათ უფრო რეალური რაღაც ისეთი პროგრამა აქვს წარმოადგენელი. რატომ არ უნდა დაუჭიროთ ხარი? დიახ, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ქალაქში შეიძლება ითქვას, რომ წლებია ისმება და ამაზეც ვიცით გარკვეულწილად თქვენი მოსაზრება, ეს არის ეგრეთ გამოუყენებელი შენობები, ცარიელი შენობები ქალაქში, რომლებიც არ არის თვითმართველობის ბალანსზე. დიახ, თქვენ განაცხადეთ ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომ ეს შენობები ჩვენც ვიცით და თქვენც ხართ საქმის კურსში, რომ არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე. ეკონომიკის სამინისტრო აცხადებს, რომ თუ იქნება ადგილობრივი თვითმართველობიდან დასაბუთებული არგუმენტი და მოთხოვნა, თურისთვის ჭირდება მერიას ეს შენობები მზად არის გადმოსცეს, თუმცა ეკონომიკის სამინისტროში აცხადებს, რომ მსგავსი ინიციატივა თვითმართველობიდან არ ყოფილა. თქვენ ამბობთ, რომ ამ მიმართულებით აქტიურად იმუშავებთ და ითანამშრომლობთ ეკონომიკის სამინისტროსთან, თუმცა საინტერესოა, რისთვის, რაში აპირებს ვლადიმერ ზედგინიძე ამ შენობების გამოყენებას? რა ფუნქცია შეიძლება რომ მივანიჭოთ ამ შენობებს და რა მიმართულებით გამოვიყენებთ? მე თუ მომეცა საშუალება, პირველ რიგში მე გეტყვით, მინდა რომ ჩვენს ქალაქში პირველ რიგში ერთი კულტურის სახელი გჭირდება. აუცილებელი. ამისთვის ის შენობა, რომელშიც ამჟამად განთავსებულია კულტურის სახელი, ცოტა უხერხული არის. ნამდვილად ავარიულია ეს შენობა და ეს საკითხიც კულტურისა კი არა, მაპატიეთ, ხო, თქვენ კარგად თქვით, ავარიული. ავარიული შენობა. კულტურულად რომ ვთქვა, რადგან კულტურულად ასე. ახალგაზრდული ცენტრის გაკეთება მინდა მე მაგალითად. ძალიან კარგი იქნება. მოდით, აი ამ ახალგაზრდებს უნდა ვიზრუნოთ. დღეს მარტო ახალგაზრდები, ნუ დავტვირთავთ იმით, რომ ისინი სათამაშო ცოტა სხვადასხვა ადგილებში შედიან ფულის საშუალებით. და იქ ფული არავის არ უშოვი. ძალიან ბევრი მათე და მომართა მე. ახსოვ ჩემი მუშაობის სტილი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სათამაშო ბიზნესმა დააღუპა ჩვენი ქალაქის ბევრი ახალგაზრდა და ბევრი ოჯახი. მაგრამ მათაც ვერ დაუპირისპირდები კანონი. აძლევთ მათ ამის უფლებას. ის ბიზნესია და ისინი იმაში შოულობენ ფულს. ჩვენები კი კიდევ ახალგაზრდები აგებენ, კი არიგებენ, აგებენ. თუნდაც იგივე ახალგაზრდების დასაქმების თვალსაზრისით, როგორ ფიქრობთ, რა შეუძლია რომ თვითმართველობამ გააკეთოს? რომ იგივე რომ ახალგაზრდები მსგავსი საქმიანობით არ დაკავდნენ. ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ ჩვენ უნდა გქონდეს შესაძლებლობა. ხა კარგია, ეცეთ ნათქვამი, რომ დასაბუთებული დოკუმენტაცია არ აქვს. ქალაქში არის მთელი რიგი შენობები, რომელზეც ხეები ამოვიდა უპატრონობით და ინგრევა ეს შენობა. მას დროზე უნდა შველა. და არის დავა. ზოგი მას თხოვდა, ზოგი. გვაქვს მთელი რიგი ჩვენ თურმე, როგორც ახლა მოვიდა ჩემამდე, რომ არის შენობები, სადაც ხალხი შეიჭრა. დიახ, ამაზე, სწორედ ამაზე მინდოდა მეკითხა. როცა შენობები გვაქვს, რომელზეც, როგორც თქვენ ბრძანებთ, ხეები ამოსული, ამასობაში ადამიანებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ ბინის ქირა გადაიხადონ და ისინი თვითნებურად იკავებენ სხვა შენობებს, რომლებიც ეს სოციალურად დაუცველი მოხუცებისათვის. ასე უპატრონოდ ნუ ვიტყვით ამას. დიახ, მიუსაფარი ადამიანებისათვის არის, დიახ. რატო არ შეიძლება ჩვენ ერთი სათნოების სახლი გავაკეთოთ სათნოს? ანუ ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებითაც შეიძლება, რომ განამარტო ახალგაზრდებია ჩვენი ინტერესი? აი ეს იმ ხალხმა რა დააშავა, რომელთა ასაკმა და ცხოვრებამ დაუმძიმათ ყველაფერი. მათთვის არ არის საჭირო ერთი პატარა, ასე ვთქვათ, სათნოების სახლი გავაკეთოთ. ეს ადამიანები, რომლებიც არიან მიუსაფარები, მათთვის გარკვეულწილად შეიძლება ეს იზრუნა. რა თქმა უნდა, არა, მე სხვა რამეს გეკითხებით, გეთანხმებით, თუმცა ჩვენ გვაქვს სათნოების სახლი, სადაც ისინი უბრალოდ საკვებით მაყოფილდებიან, აქ სხვაზე არაფერ ზიან საუბარი. მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მე სხვა რამ მინდა გკითხოთ. ამ შემთხვევაში ადამიანები, რომლებიც შეიჭრნენ სკოლის ყოფილ შენობაში, რაც ჩვენ უკვე გავაჟღერეთ გადაცემის პირველ ნაწილში, ღონდის ბიუჯეტთან კავშირში, არიან ოჯახები,
ბატონო ვლადიმერ, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები, არიან ომის ვეტერანები და ისინი აცხადებენ, რომ სახელმწიფო არის ვალდებული უზრუნველყოს ან ბინისქირით, ან საცხოვრებელი სახლით. როგორ ფიქრობთ, აი ამ ადამიანების პრობლემის გადაჭრა როგორ შეიძლება, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ეს? ისევ ამ გამოუყენებელი შენობები თუ რაიმე სხვა ხედვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით თქვენ? Мак проблема, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ეს საქართველოსთვის კი არა დამახასიათებელი, მსოფლიოსთვისაა დამახასიათებელი. Და საკმაოდ განვითარებულ ქვეყნებშიც არის დგას ეს პრობლემა. Და თუნდაც აი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ჩვენ რაღაცის სიმბოლოდ მეგვაჩნია. მათაც აქვს ეს პრობლემა, ბატონებო. Მაგრამ ამ მიდგომას, რომ გადავჭრათ მთლიანად ცოტა ძნელია. Мы гетвете. Ძალიან ბევრი ყავს ჩვენ ადამიანი, რომელსაც სოფელში მიტოვებული აქვს ორსართულიანი სახლი და ჩამოძანებულია ქალაქში. Და უნდას ბინა. არა, საკუთრება, ესე იგი მას აქვს სადღაც თავშესაფარი. მაგრამ მაინდამაინც ქალაქში უნდა რომ იცხოვროს. ეს ახლა იმდენად ახლა ჩვენთვის შეიძლება ახალციხისთვის ეს ნაკლებად იყოს. აჭარაშის იცით რა მოდენა პრობლემა. ვერ სახელმწიფო ვერ გადაწყვეტს ყოველთვის იმ პრობლემებს, რომელიც დგას. ვეტერანებზია საუბარი ამ შემთხვევაში. მაკო ვეტერანებზია. მიუსაფარი ადამიანი შეიძლება ვეტერანიც იყოს და ომის მონაწილეც იყოს, დამსახურებულიც იყოს, იმეში დაღუპულის ოჯახის წევრიც იყოს, დედა იყოს. რა მშვენიერება აქვს ეს ადამიანია. ყველას თავისი პოზიციიდან უნდა რომ მიმართო საზოგადოებას და უთხრას, აი მე ეს დამსახურებო გამაჩნიეთ და ამ პირობას რატო არ მიქნი. თუმცა რომ დაუკვირდეთ, ბევრს გააჩნია ბინები. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს საკითხი ჯერ ამ მიმართულებით არის შესასწავლი, ვის აქვს საკუთრება და ვინ ითხოვს ასე თქვა კიდეც ზედმეტად სახსრები გააჩნია თუ არა? ან როდისმე ქონდა მას უძრავი ქონება გააჩნია? ეს ფიქრობთ, ვინმე ეს აქ შესახურებიდან არის ასეთი? ბევრია. ბევრი. მე ბევრს ვიცნობ ასეც. ვისაც აქვს სახლი, თუმცა ის ცდილობს რომ უხეშად რომ თქვა სახელმწიფოს კიდევ გამორჩეს რაიმეს, ამას გულისხმობთ. ზუსტად ასეთ ძალიან ბევრია, ჩემო. რატომღაც ყოველთვის ადამიანები ცდილობთ რომ წარდგეთ ისე საზოგადოების წინაშე, რომ აი ყველაზე გაჭიროებული ჩვენა ვართ. და სახელმწიფოს ვალდებულს ხდით ყველაფერი სახელმწიფომ გაგვიგდეს. ყველაფერი სახელმწიფო ვერასდროს ვერ გააკეთებს. არც ერთხელ ჩვენ ახანდისგან არ ჩაგვიხედია, ჩვენ გულში არ გვიკითხია, ჩვენ რას ვაკეთებთ სახელმწიფოსთვის? და მე დამსახურების მიხედვით ხოლმე. თქვენ გაინტერესებთ ისევ და მე ვიცი, უახლოეს წუთში მიმეყვანთ ერთ წერტილამდე, რომ რას ფიქრობ, თუნდაც აი შეჭრილ მოსახლეობას. მე მაშინ თავის ბატონ დავითა მქონდა საუბარი ამის შესახებ და უთხარი, რომ ეს არაკანონიერი. არაკანონიერი. ნებისმიერი შეჭრა იმიტომ ქვია იმას, რომ ის მან დაარღვია კანონის ელემენტარული მოთხოვნები. თუ ამ კუთხით მივიდა. მაგრამ იმ ხალხსაც რომ სხვა საშუალება არ გააჩნია, ესეც ხომ გასაგებია, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. კანონდებელმა ამისთვისაც რაღაცა გარკვეული დოტაცია რაღაცა გამოუყო მათ მას. არა, ეხლა უნდათ ბინები. მეორეს ერთი თუ ისინი სამხედრო პირები იყვნენ და რაღაც ეს სხვა საკითხი. მithumetes ეს შენობა არაზუს არ ყოფილა სამომსახურეო ბინა. და ბატონმა დავიცმე ერთხელ თხოვე, ჩაიკითხე იმ ბძანებას, რომ ესა დავატარებთ. ის ეხება მეორე პუნქტია ეგ პირდაპირ და ხაზის კი გაუსიმ ის იმ ბძანებაში ქვემოთ. სამსახურეო ბინებში როცა შეიჭრებიან, იმათი გამოსახლების საკითხი დგება ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ. დიახ, სწორედ ამ ფორმით ქონდა ბატონ დავით სასამართლოში მოგების უფლება დავის, თუმცა ეს არ არის სამსახურეობრივი სახლი ნამდვილად და მე ერთ შეგახსენებთ კიდევ, მაგრამ ეს შენობა სწორედ მერიის საკუთრებაა და მე საკუთრე ამ შენობის სწორედ მერია და მერიის ბალანსია და თქვენ კანონი ძალიან კარგად იცით და თქვენც აბსოლუტურად უფლებამოსილი ხართ რომ ნებისმიერი კუთხით იდაოთ ბუნებრივია სამართლებრივად. სხვა საკითხზე რომ გადავიდეთ, თქვენ აცხადებთ რომ იმისთვის რომ ქალაქში შემოვიდეს ინვესტიცია, ცოტა პერსპექტივა უნდა შევქმნათ ამისთვის და დაინტერესება. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ინვესტორებისთვის ამ პერსპექტივის შექმნა? თუ ჩვენ თვითონ ქალაქი არ გავხადეთ მიმზიდველი, დამერწმუნეთ რომ ჩვენთან არავინ
Калаки ром им зидвели гав хедот. Амитом ела миртатун да визурунот. Айс данагуене бур куча аравистар чирте. Ис туристи ром оди чамо десак. Да рагаца ори кабе ке врунда да тоос. Мас унда шеукнат элементарули тунда сисети пироба. Ром мис интереши гоес. Эрти туара ори дхе майнц дарче сак чвенкал. Ай мумоварши, чу росамис, паат араб иробас маиц, шевкунит, дамирц унет. Ром марту рабати санахават ке арчамовле, тито калаки санахават чамовле. Кау хедо тэха, чуян централу кучас, ми аравис арве давеби. Ми убрал тусни, луко чулевер мо калаки. Ара амисатис ауцевер мероба. Кау веро, тай централу кучас. Радгешир. Ист урот уареби. Эз гадмук идебули кибееби. Элам, винс, мой дом, савач, Тех, калаки зиер сакезероцев саупропта инфраструктурул проект ебзе швейцвебайт косром сак анализацию система каркол латрагат акилевсис куслибе тигца ахал цихистуис. Игода. И намдула. Там сухарот исе урчеба эртет проблемат. Ами мртуле битроцев саупропт. Амазет гу сауприяме дат куен ушало там студияшит сром рогорц армагит гениат куен игиве кайртен блиц калмарагебис компаниястан эртад мушаоба дат куен ганец хадет ром Ецте битром, чидроуртиертоба кхонет, тунда тимистуис, ეს არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია და ეცდებით ჭიდროურთიერთობა ქონდეთ იმისთვის, რომ პროექტები დაიგეგმოს სწორად და ჯერ არ დაიგოს ასფალტი და შემდგომ იქ არ აიყავს ასფალტი, რომ ჩაყარონ წყლის მილები და ასე შემდეგ. Უბრალოდ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ხომ არ ფიქრობთ, ხომ არ იქნება უკეთესი, რომ გაერთიანებული წყალომარაგების კომპანიები გახდეს მუნიციპალური კომპანიები? Ხომ არ შეიძლება, რომ სახელმწიფო იფიქროს ამ მიმართულებით ცვლილებაზე? Როგორ ფიქრობთ თქვენ? ცინვალე წინადადება მოგვაწოდეთ. Магар сакме имаше рове сари керзо компанија. Цкалмо марагебац, газиц, да ше саба мисат исиц. Ти ја маграм тусак и тхи сахам ципоса донезе да исме баро кој цармо кикене, дес гуне бива кој смисром ети хелис, мос мит ше са цвели амбави арарис кој смис. Да ушат вигат мерис, ам ше тхуаши ме мак чеми тави, ром ме ама скада уцкат. Ес унда чуен дава кенот, сахам ципоса инаши да ауцевлат унда дадгес. Тан уахро ес ханш. Ძველი მეთოდი შეიძლება ვიღაცას არ მოსწონდა ის კომუნისტების დრონს რომ იყო რომ კომუნალური მეურნეობა ეკუთვნოდა ქალაქს და ჰქონდა თავის ელემენტარული საშუალება თავისივე სატრანსპორტო საშუალები თავისივე სამეურნეო საქმიანობით ეს საქმეები განეხორციელებინა და მიღწეულა დღეს რომ ელემენტარულად რაღაცა გააკეთო მას ჭირდება პროექტი პროექტი ჭირდება თანხა პროექტის შემდგომ ჭირდება ტენდერის გამოცხადება ტენდერის გამოცხადების შემდეგ ჭირდება კიდევ და Болос, и цит, и сакме упро гауара себулу. Сакма удрумия камбалаварс. Ну, это оба, шелеба, эс контроли сатвиз, да шесрулеби сатвиз, упро сори, эс маграм. Модит, эс эти падара уплебеби, чвенц давид, вот, элементарурат, ром, ати квадрат ули метри, ату хути квадрат ули метри, с территорис, мукирцкула икнеба, муасфалтеба икнеба, ром, конде сами сашулеба, колгорит, эндеребис, рагацис гарэч. Ესეც ხო რაღაც ვიღაცას დავა საქმე და ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს კიდევ უფრო მეტ ინფრასტრუქტურული პროექტის დროულად განხორციელების საშუალებას მოგცევს ელემენტარულად ეხა ქალაქში ავტოავარია პატარა რომ მოხდეს ღმერთმა დაგვიფაროს არ გვინ და შეეჯახოს აი ეს გაზის გაყვანილობა რომელიც ღია ფორმით დაკიდებული ფორმით გვაქვს ჩვენ არაერთი მომხდარა ასეთი არაერთი არაერთი მომხდარა მითუმეტეს ეს ახლა ზამთრის პერიოდში ეს პრობლემატური საკითხია Онкане миси гадакетвис арсебов сай мхолод земот ай сомхури сасаплауз земот ერთი ჩვენი მეგობარი ბიჭი ეს ხელმძღვანელობს ამას იმის ოკანს უჭერს და იხია მithumeta ზღამის პერიოდში მისი ჩართვა არ შეიძლება
იმიტომ რომ შეიძლება მოქალაქეს დარჩეს უნკანი ღია და ღამე რაღაც უბედურებად მოგვეციოს. განა, როდესაც გაყვანილობა ხდებოდა ამ გაზისა, არ უნდა მოხდარიყო თუნდაც კვარტალის მიხედვით, ან ქუჩის მიხედვით, შესაბამისი უნკანების გადამკეტი ან ავტომატური ჩამკეტების დამონტაჟება? მე აუცილებლად, ჩემი მეგობარი უცხო არ არის ჩემთვის. მე მიმართა გაზის კომპანიას და ხო, ერთად ერთად ხდება ავარია, მთელი ქალაქი იტიშება ხოლმე, რადგან ნამდვილად არის პრობლემა. ხომ შეიძლება მის გაკეთება? ეს ხომ არ არის რაღაცა კაპიტალური დიდ დაბანდებას ხომ არ მოიტო? უკეთ ესეც იქნება თქვენი ერთგვარი ინიციატივა? ინიციატივა კი არა, ეს იქნება პირველი ჩემი მოთხოვნა. ამით უნდა დავიწყოთ. იმის შესაძლებლად რა ჩვენ ადგილზე შეგვიძლია, აი ესეთ პატარა ჩვენი ინიციატივით გადავჭრათ. ამისათვის საჭირო არ მაინდამაინც სახელმწიფო ჩარევა? ეს ხომ მათი ვალდებულება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ცოტა დრო გვაქვს, რაი რამდენიმე შეკითხვის დასმა მინდა რომ მოვასწრო. ადგილობრივი სომხი ეროვნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კარგი იქნება თუ ქალაქში იქნება სომხურენოვანი ბაღი. თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით, ბატონო ვლადიმირი? მოდით, იცით, ეს ცოტა ესე სენსიტიური საკითხია თქვენ რომელსაც მისვლით. და რატომაც არ უნდა იყოს? რატომაც არ უნდა იყოს? და რა პოზიცია შეიძლება გქონდეს? ფიქრობთ რომ შეიძლება ამ მიმართულებით იმუშაოს ადგილობრივი მართულება? მაგრამ სომხური სკოლა შეიძლება? რატო არ შეიძლება სომხური ბაღი იყოს? რა არის ამაში ცუდი? მე ვეგრა. ეგ რა პრობლემას წარმოადგენს? მოკლედ შესაძლოა რომ ქალაქში დამერწონეთ, ძალიან ბევრი კარგი რაღაცის გაკეთება შეიძლება. მაგრამ რატომ არ უნდა სომხებმა რომ შეიყვანონ ქართულ ბაღში? ეხლა მე მომამზადოთ ისინი ქართულად. ისწავლონ ჩვენი ენა. ანუ მე ვფიქრობ, რომ ისაბაში დაეხმარება მოსაზრებს. და რატომ არ შეიძლება იმ თუნდაც იმ სომხურ ბაღში ვასწავლოთ ქართულიც? ძიძაც ყავდეს ქართველები. კი ბატონო, ძალიან ბევრი შეკითხვა გვაქვს, თუმცა დრო გვეწურება. მე მაინტერესებს თქვენ განაცხადეთ, რომ ბოლო შეკითხვა იქნება ეს ჩემი, თქვენ განაცხადეთ, რომ თუ მერად აგირჩევდნენ და გახდებოდა ახალციხის მერი, მომავალო თვითმმართველობის არჩევნებზე ისევ მერად იყრიდით კენს. ისევ ამაზრზე ხართ, ბატონო ვლადიმირი? ანუ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მალე მოდის ისევ თვითმმართველობის არჩევნები და 9 თვე ხრჩება. დიახ. 9 თვე ხრჩება. იცით, მე მაშინ გითხარით ეს რომ ნამდვილად შევეცდები მე თქვენ, მაგრამ აი ჩავიხედავ და მე რა გადავწყვეტ ამას. მე დამეწყვეტა ეს 9-ე, ეს სამუშაო 9-ე ამას. თუ მე შევძელი ელემენტარულად, აი პატარ-პატარა რაღაცების საკითხების გადაწყვეტა და ქალაქისათვის, არა მარტო როგორც პიროვნება, არა მარტო როგორც მეურნე ქალაქისა, მისაღები ვიქნები და ვატყობ რომ აი ესეთი ორჭოფობა აღარ იქნება და ღალატი ბევრი მხრიდან შეიძლება კიდევ გავბედო. თუ არა წავა ჩემი გზით რა მოხდა? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ვლადიმერ, ბევრი შეკითხვა გქონდა და დრო ცოტა მოიწურა, მაგრამ ჩვენ იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ 9 თვე ისე მერი იქნები და ხშირად გვექნება ურთიერთობის საშუალება. დიახ, 9 თვე ნამდვილად იქნებით, დიახ, ნამდვილად იქნებით და იმედია გვაძლევთ იმის პირობას, რომ ითანამშრომლებთ ჩვენთან. მე შემიძლიათ რამე გითხრათ ჩემო დამნა, რომ აუცილებლად კი არ იმედი კი არ არის, აუცილებლად ვითანამშრომლებ. მე მინდა რომ ჩვენი საზოგადოებისათვის ხანდახან შეიძლება ჩვენ გადაცემაც კი მოვაწყოთ ერთად, შეკითხვა მერს და თქვენთან ერთად უპასუხოთ. რატომაც არა? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ. აი ეს ინიციატივა გამოგვიგდება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. ორშაბათიდან უკვე ახალი მერი, ახალ კაბინეტში იქნება. სამხრეთის კარიბჭეს შეკითხვებს ახალციხის ახალი მერი ვლადიმერ ზედგინიძე პასუხობდა. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ, რომ გვიყურებთ და გმადლობთ, რომ გვისმენთ. ის ვინც რადიო საშუალებით გვისმენთ, დარჩით FM 97.5-ზე. ნახვამდის.